მოგესალმებით, დღეს მინდა ვისაუბრო იმაზე, თუ როგორ გავაკეთოთ ილუსტრატორში გარკვეული ილუსტრაციები და კლიპარტები სურათებიდან. Შესაბამისად, დღეს განვიხილავ ერთ-ერთ ძალიან მარტივ მაგალითს, რომლის შექმნით შეგვიძლია როგორც მართკუთხედი გეომეტრიული ფიგურით, ასევე ფენთულის დახმარებით. ამისათვის უბრალოდ აღნიშნულ ფიგურას ერთხელ კიდევ დავაკოპირებ, შესაბამისად წამოვიღებ Alt-ისა და Shift-ის დახმარებით აი აქ. ეს გამოსახულება იქნება პალიტრის ფერების ასარჩევად, ხოლო ეს გამოსახულება იქნება გამოსახულების დასახადად. ამიტომ დავბლოკავ ამ ლეიერს და დავწყებ ახალი ლეიერის შექმნას. პირველ რიგში დავიწყებ, რა თქმა უნდა, ფონით, airdrop თულით ავირჩევ კედლის ფერს და რა თქმა უნდა დავხატავ მართკუთხედს. არ დაგავიწყდათ რომ დავუკლოთ ყოველ ფიგურას გამჭირვალობა დაახლოებით 10%-ამდე, რათა უფრო მარტივი იყოს შემდგომ ფიგურის დახატვა. ამის შემდგომ ავირჩევ აი ამ ფერს და დავხატავ მართკუთხედს ოდ ძალიან წვრილს, აი ხაზივით. ამ მართკუთხედს წამოვიღებ Alt-ისა და Shift-ის დახმარებით და ქვევით მივუსვავ, ხოლო ამის ფერს შევცვლი ერთი ტონი ღია ფერით, აი აქ არსებული თეთრი ფერით. ამ ორ ხაზს ერთად დავაჯგუფებ, ამისთვის მოვნიშნავ ორივეს და დავაჭერ კლავიატურა და Ctrl and Command G-ს, ხოლო შემდგომ Alt-ის დახმარებით წამოვიღებ სასურველ ადგილებზე, იქ სადაც ფილები ჩანს. როდესაც ერთ ფიგურას წამოვიღებ და დავსვავ სასურველ ადგილზე, აღარ მჭირდება სათითაოდ დანარჩენი ფიგურების გამეორება, უბრალოდ დავაჭერ კლავიატურა და Ctrl and Command D-ს. ამის შემდგომ კიდევ ერთხელ დავაკოპირებ ამ გამოსახულებას, მოვტრიალებ 90 გრადუსით, ამისთვის უბრალოდ კლავიატურაზე დავაჭერ Shift-ს ხელს და დავაპატარავებ ზომაში და წამოვიღებ აი ასეთ ადგილებზე, სადაც ფილები ვერტიკალურ ხაზებს ქმნიან. ამის შემდგომ მოვნიშნოთ ეს სრული გამოსახულება, გამჭირვალობა ავუყვანოთ 100-ამდე და დავაჯგუფოთ. ამ გამოსახულებას დავაკავ სახელს, მაგალითად დავაწერ კედელს და გავუთიშავ თვალს. შემდეგ ეტაპზე უკვე გადავხატავ კარის ჩარჩოს და კარს. ასევე განსხვავებული ფერის დახმარებით შევქმნი აი ამ ჩრდილსაც, წამოვიღებ Alt-ის დახმარებით ამ გამოსახულებას და შევავიწროვებ. ხოლო შემდგომ შევუცვლი ფერს. აქ უკვე ჩავსავ სამ მართკუთხედს, რომელსაც ასევე ვქნება გამჭრალობა დაკლებული. ხოლო დავაკოპირებ ამ გამოსახულებას Ctrl C-სა და Ctrl F-ის დახმარებით და უკანასებულ მართკუთხედს ამომიტან გვერდებსა და შევუცვლი ფერს. ამ ფანჯრის სილუეტს დავაჯგუფებ გადმოვიდან აი აქ და კიდევ ერთხელ აი აქ. ამის შემდგომ კარის ჩარჩოს მთლიანად მოვნიშნავ და მოვუმატებ გამჭრალობას 100%-ამდე და კიდევ ერთხელ დავაჯგუფებ. ამ ეტაპზე გვაქვს აი ასეთი სახის ვიზუალი. ამ გამოსახულებას ჩავუქროთ თვალს. შემდეგ ეტაპზე უკვე დავხატოთ კარი. ამისათვის შევქმნათ სამი მართკუთხედი და ავირჩიოთ კარის ყველაზე მუქი ტონი, საშუალო ტონი, ღია ტონი. და გადავხატოთ კარიც ზუსტად იგივენაირად. ამისათვის პირველ რიგში შევქმნი აი ამ ბურცულ ბარებს. ამისათვის ავირჩიოთ mid tones, ან სხვა ტონს და გავაკეთებ აი ასეთ გამოსახულებას. დავაკოპირებ ამ გამოსახულებას ისევ იგივე ადგილზე და გავზრდი პროპორციულად Alt-ისა და Shift-ის დახმარებით ზომაში, ჩამოვიდან ერთი დონით დაბლა და მივცემ ყველაზე მუქ ტონს, ხოლო შემდგომ ავირჩევ ფენთულს და გამოსახულებებს ერთმანეთზე გადავუბავ. გადამული გამოსახულებებს მოვნიშნავ ყველას ერთდროულად და ჩავრთავ გრადაციას და გრადაციაში ერთ ფერა დავირჩევ მუქ ტონს, ხოლო მეორედ ავირჩევ ღია ტონს. ამ მიმართულებები მიცეს სრული სამეფო. ამ ეტაპზე მივიღეთ მსგავსი გამოსახულება. აღნიშნულ გამოსახულებას მოვნიშნავ ყველას ერთად და დავაჯგუფებ. Alt-ისა და Shift-ის დახმარებით დამოვიღებ დაბლა. შემდგომ უკვე გავუკეთებ ან დავაცალკევ ამ ჯგუფებს. Shift-ის დახმარებით ჩამოვიდან ქვედა გამოსახულებას და ჩამოვიდან ასევე მართკუთხედებს. ხოლო რაც შეეხება აი ამ გამოსახულებას, ამ გამოსახულების წამოსაღებად ავირჩევ Direct Selection Tools და ჯერ წამოვიღებ პირველ წერტილს, ხოლო შემდგომ წამოვიღებ მეორეს. იგივენაირად გავიმეორებ დანარჩენ გამოსახულებასაც. ამ გამოსახულებას კიდევ ერთხელ დავაჯგუფებ და დავუმატებ ფენთულით ოდნა გამოწეულ აი ასეთ ფორმას და გავაკეთებ გრადაციას, ავირჩევ Radial წრიულ გრადაციას და ცენტრში ჩავსვავ ღია ფერს, ხოლო გარედან და მუქ ფერს. ამასაც დავაჯგუფებ ზედა გამოსახულებასთან ერთად.
რაც შეეხება ქვევით, ქვევითაც იგივენაირად გავიმეორებ. ამ ეტაპზე გვაქვს აი ასეთი გამოსახულება შექმნილი, მოვნიშნავ და დავაჯგუფებ და შემდგომ Alt-ისა და Shift-ის დახმარებით წამოვიღებ მარცხნივ და გავაკეთებ ამ ფიგურასაც. Და როგორც ხედავთ, მივიღეთ აი ასეთი გამოსახულება. Შემდეგ ეტაპზე უკვე გავაკეთოთ თავად ფონი, ჩარჩოს ფონი და ამისთვის ავიღოთ შუა ტონი და დავხატოთ მართკუთხედი. Ამ მართკუთხედსაც დავუკვირდით გამჭრივალე. Შემდეგ ეტაპზე კიდევ ერთხელ დავხატოთ მართკუთხედი, რომელიც დაჭდება დაახლოებით აი აქ და ექნება მუქი ტონი, რადგან აქ ეცემა ჩრდილი. Ამ შემდგომ ეს გამოსახულებები დავაჯგუფოთ და ჩამოვიტანოთ ერთი გამოსახულებით ქვემოთ, რათა მოგვცეს აი ასეთი ვიზუალი. Როგორც ხედავთ, კარის გამოსახულება თითქმის უკვე არის, თუმცა გვჭირდება გარკვეული დეტალები. ამისთვის პირველ რიგში ავიჩევ მართკუთხედს და ავიღებ გრადაციისთვის საჭირო ფერებს. დავუკვირდით გამჭვირვალობას, როგორც ხედავთ, ოდნავ მომრგვალებულია აქ. შესაბამისად ავიჩევ Direct Selection Tools, რისთვისაც კლავიატურას დავაჭერთ AV Laxels და მომნიშნავ ამ და ამ წერტილს და ოდნავ შემოვწევ შიგნით. შემდგომ ამ გამოსახულებას მოუმატებ გამჭვირვალობას და გრადაციას დავაყენებ სურვილისამებრ. შემდეგ ეტაპზე უკვე დავხატავ აი ამ ნაწილს, რისთვისაც გამოვიყენებ ასევე მართკუთხედს. რაც შეეხება აი ამ გამოსახულებას, ამ გამოსახულების შესაქმნელად გამოვიყენებ წრეებს. ამ შემდგომ მიღებულ გამოსახულებებს დავაჯგუფებ და შევქმნი უკვე აი ამ რიცხვს. ამისთვის რა თქმა უნდა გამოვიყენებ Type Tools. ამ გამოსახულებისთვის ვირჩევ Eyedropper Tool-ით უკან არსებულ ფერს და კიდევ ერთხელ დავაჯგუფებ. ჯერჯერობით გვაქვს აი ასეთი სახის ვიზუალი და ზუსტად იგივენაირი მეთოდით გადავხატავ სხვა დეტალებსაც. ქვევით არსებულ გამოსახულებებსაც რა თქმა უნდა დავაჯგუფებ და გამოვურთავ თვალს. დავიწყებ ამ მილის გაკეთებას. მილსაც რა თქმა უნდა ვაკეთებ მართკუთხედით. ამ მართკუთხედს დავაკოპირებ იგივე ადგილზე, ოდნავ შევამოწროვებ, აი ესე გარსის გარშემო და ფერსაც ოდნავ გავუღიავებ. იგივენაირად წამოვიღებ ამ გამოსახულებას, რათ სივრცული ეფექტი მივიღო. ამ შემდგომ ამ გამოსახულებას დავაჯგუფებ, დავუკვირდებ გამჭვირვალობას. შემდგომ შევქმნი აი ასეთ გამოსახულებას. ამისთვის ავირჩევ ელიფსს. შემდეგ ეტაპზე შევქმნი აი ამ გამოსახულებას. საბოლოოდ ამ გამოსახულებასაც დავაჯგუფებ და დავიწყებ ყვავილებზე მუშაობას. მაგალითად, ძალიან თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ Blend Tool-ი, ამისთვის შევქმნით წრეებს, ანუ შევქმნით ეს ფერი და შემდგომ იგივე ადგილზე დავაკოპიროთ წრე, რომელიც იქნება თეთრი ფერი. შემდგომ მოვნიშნოთ ეს გამოსახულება და ორჯერ დავაკლიკოთ Blend Tools და ავიჩეთ Specified Steps და ჩავწეროთ დაახლოებით 8 ცალი. დავაჭიროთ კვლავ Blend Tools და ჯერ ესამის ფერ გამოსახულებას, ხოლო შემდეგ ამ თეთრ გამოსახულებას და როგორც ხედავთ, მივიღეთ დაახლოებით ასეთი ეფექტი. ამ შემდგომ გამოვიძახოთ Appearance, რომელიც გამოვიძახოთ შეგვიძლია აი აქედან და ავირჩიეთ FX-ი, ხოლო შემდგომ Roughen და Zoom-ა მივუთითოთ სურვილისამებრ და დეტალებით მივუთითოთ სურვილისამებრ. აი დაახლოებით ასეთი ეფექტის ყვავილები შეგვიძლია შევქმნათ, ხოლო შემდგომ Alt-ის დახმარებით გადავაადგილოთ სხვადასხვა ადგილებს. შეგვიძლია Zoom-ში შევამციროთ. ამ პირიქით გავზარდოთ. მსგავსად შეგვიძლია გადავხატოთ ვარდის ფერი და წითელი ყვავილები. ეს ყვავილები მოვნიშნოთ ყველა ერთად და Ctrl + Command-ის დახმარებით დავაჯგუფოთ. შემდგომ უკვე შეგვიძლია ეს გამოსახულებაც დავბლოკოთ, ავირჩიოთ წრე, რომელიც იქნება არასტანდარტული ფორმის, დაახლოებით აი ასეთი. და ავირჩიოთ მწვანე ფერი, მუქი მწვანე ფერი. და იგივე ადგილზე დავაკოპიროთ ეს წრე. ოდნავ დავაპატარაოთ და ფერი შევუცვალოთ დაახლოებით აი ამისეთი ფერის მწვანით. ესეც რა თქმა უნდა შეგვიძლია Blend Tools დავაჭიროთ, მოუშვით ჯერ ერთი და შემდგომ მეორე გამოსახულება. კვლავ შევიდეთ Appearance-ში და ავირჩიოთ Distort and Transform, ხოლო შემდგომ
Rafman Epexabidan. Takat soma da detalabi mutsa tsulisam. Gvaqs daakhlobit ai aseti gamosakhuleba rom davinakhot, romel chekuzliat garvatavsot am qavileps ukan. Gvaqs daakhlobit aseti gamosakhuleba shekuzlia ეს ორი ყვავილი და ბოთლები მომნიშნოთ. შევიდეთ object-ში და დავაჭიროთ expand appearance. ხოლო შემდგომ დავაჭიროთ expand. და ეს გამოსახულებები სრულისამებ დავაპატარაოთ, დავაკოპიროთ და ასე შემდგომ. მე ამ შემთხვევაში დავაკოპირებ რამდენიმე ვარიანტს და ოდნავ მოვატრიალებ კიდეც. Ყვავილებს და ფოთლებს ერთად დავაჯგუფებ და მოვარგებ სასრულ ზომას. ამ შემდგომ გადავხატოთ ეს ჯაჭვი. ჯაჭვის დავხატავ სასრული ზომისა და ფორმის წრეს, რომელსაც ექნება მხოლოდ stroke-ი და ეს stroke-ი იყოს შავისა და თეთრის გრადაცია. ალტის დახმარებით წავიღებ ჯაჭვის რგოლებს. როდესაც ერთ წავიღებ ალტის დახმარებით, შემდგომ შემიძლია control D-ის დახმარებით იგივე დისტანციით გადავიდეს შემდგომ გამოსახულება, შემიძლია ეს stroke-ები მოუმატო და შევიდე transform-ში reflect vertical და დავაჭირო copy-ს და აი ასეთი გამოსახულება შევქმნა. ასე გავაკეთოთ უკანარსებული ეს საკიდიც მართკუთხედის დახმარებით. ესენი დავაჯგუფოთ და გადავიტანოთ ყველა ყვავილებს ქვევით. და შეგვიძლია ეს გამოსახულებაც ყვავილებთან ერთად დავაჯგუფოთ. შემდეგ ეტაპზე გავაკეთოთ მინის გრადაცია. ამის ავირჩიოთ მაგალითად ეს და მისი გრადაციის ფერები გავაკეთოთ შემდეგნაირად. პირველი ფერი იყოს ვიაცისფერი, რომელიც თეთრში გადადის. მეორე ფერი იყოს ლურჯი, რომელიც ნაცრისფერისკენ გადადის. ხოლო მესამე ეს იყოს შავი. გრადაციაც მოვარგოთ სრულისამებრ. ამ შემდგომ მოვნიშნოთ დანარჩენი მინებიც და უბრალოდ airdrop-ით გადავიტანოთ გრადაცია, რომელსაც შემდგომ კვლავ მოვარგებთ. აი ასე მარტივად არის შესაძლებელი ილუსტრატორში გარკვეული გამოსახულებების გადახატვა და მათგან ილუსტრაციის ქცევა. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობაც გიხდით ყურადღებისთვის. არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონება. შევხვდებით მომავალ ვიდეოში.